დილა მშვიდობისა. ბიბლიოგრაფიული ცნობები და გამომცემლის წყარო სტატია ხელმისაწვდომია აღწერილობაში, ვიდეოს მიხედვით. თუ გსურთ მხარი დაუჭიროთ სამეცნიერო ცოდნის გავრცელებას, მე გეპატიჟებით ამ YouTube არხის გამოწერას. უფასოა. ასევე გთხოვთ, შეგიძლიათ დააჭიროთ თითს, რომელიც მიუთითებს ზემოთ. დებატები არსებობს მედიკამენტების შედარებით შესაძლებლობებთან დაკავშირებით, მათი ეტიკეტირებული ვადის გასვლის თარიღების მიღმა. ვადაგასული მედიკამენტები სულაც არ დაკარგა, რადგან ვადის გასვლის თარიღი მხოლოდ იმის გარანტია, რომ ეტიკეტირებული პოტენციალი გაგრძელდება მინიმუმ ამ დრომდე. კლინიკური სიტუაციები შეიძლება წარმოიშვას, რომლითაც შეიძლება ვადაგასული წამლები განიხილებოდეს სიცოცხლისუნარიანი ალტერნატივების ან ფინანსური პრობლემების გამო. მიმდინარე კვლევებმა აჩვენა, რომ მრავალი მედიკამენტი ინარჩუნებს შესაძლებლობებს წლების შემდეგ, როდესაც თავდაპირველად შეაფასეს ვადის გასვლის თარიღები. ჩვენ შევეცადეთ განსაზღვროთ რეცეპტის ზოგიერთი მედიკამენტების პოტენციალი, რომელიც ამოიწურა 10 წლეულების წინ. მეთოდები: 8 გრძელვადიანი ამოღებული მედიკამენტი 15 სხვადასხვა აქტიური ინგრედიენტით აღმოაჩინეს საცალო სააფთიაქოში მათ თავდაპირველ, გაუხსნელ კონტეინერებში. ანალიზამდე ყველა ამოიწურა 28-დან 40 წლამდე. გაანალიზდა თითოეული მედიკამენტი 3 ტაბლეტი ან კაფსულა, რომელთაგან თითოეულმა ნიმუშმა 3 ჯერ შემოწმდა თითოეული ეტიკეტირებული აქტიური ინგრედიენტისთვის. ხომატროპინის ანალიტიკური სტანდარტი ვერ მოიძებნება, ასე რომ ინგრედიენტი არ შემოწმებულა. ტაბლეტები ან კაფსულის შინაარსი დაიშალა და სონიზაცია მოახდინეს მეთანოლში. რეკონსტრუქცია მოახდინეს ანალიზის ბუფერში 10% მეთანოლი და გაანალიზეს თხევადი ქრომატოგრაფი Agilent Technologies დროფრენის მასის სპექტრომეტრით Agilent, ნეგატიური და პოზიტიური პოლარების გამოყენებით ელექტროზაციის იონიზაციის გამოყენებით. ქრომატოგრაფია ჩატარდა გრადიენტული განლაგებითი კლებს +C18 სვეტის გამოყენებით Agilent. მონაცემთა ანალიზი ჩატარდა მასობრივი მონადირის თვისებრივი და რაოდენობრივი ანალიზით Agilent. რაოდენობრივად განხორციელდა იზოტოპის განზავების მეთოდით 6 ქულიანი კალიბრაციის მრუდი. შედეგები: ტესტირებული 14 წამლის ნაერთიდან 12-86% წარმოდგენილია კონცენტრაციებში, ეტიკეტირებული თანხების მინიმუმ 90%, ზოგადად აღიარებული მინიმალური მისაღები პოტენციალი. ამ ნაერთებიდან 3 იყო წარმოდგენილი ეტიკეტირებული შინაარსისას 10%-ზე მეტი. 2 ნაერთი ასპირინი და ამფეტამინი წარმოდგენილი იყო ეტიკეტირებული შინაარსის 90%-ზე ნაკლები რაოდენობით. 1 ნაერთი ფენაცეტინი იმყოფებოდა ეტიკეტირებული თანხების 90%-ზე მეტ ტესტირებული 1 მედიკამენტიდან, მაგრამ სხვა მედიკამენტში 90%-ზე ნაკლებია, რომელიც შეიცავს ამ პრეპარატს ცხრილი. კომენტარი: აშს სურსათისა და წამლების ადმინისტრაცია FDA საშუალებას იძლევა გონივრული ცვალებადობა, ისე, რომ შეერთებულ შტატებში ბაზარზე განთავსებული მედიკამენტების უმეტესობა შეიცავს 90%-დან 100%-ის ეტიკეტზე მოთხოვნილი აქტიური ინგრედიენტის ოდენობას. ნარკოტიკების ვადის გასვლის თარიღები, როგორც წესი, მათი წარმოებიდან 12-დან 60 თვემდე მერყეობს. ამასთან, FDA-ს რეგულაციები არ მოითხოვს იმის განსაზღვრას, თუ რამდენ ხანს რჩება მედიკამენტები ამის შემდეგ ძლიერი, რაც მწარმოებლებს საშუალებას აძლევს თვითნებურად დაადგინონ ვადის გასვლის თარიღები, წამლის ხანგრძლივობის სტაბილურობის დადგენის გარეშე. შელფის ცხოვრების გაფართოების პროგრამა SLAP ამოწმებს ფედერალური წამლის მარაგის გრძელვადიან სტაბილურობას. იდეალურ გარემო პირობებში შენახულიას 22 სხვადასხვა პრეპარატის 50%-მა შეადგინა მათი ვადის გასვლის თარიღები 1 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. საშუალო გაფართოებით 66 თვე და მაქსიმალური გაფართოება 278 თვის განმავლობაში. ჩვენს მონაცემთა ნაკრებში 14 მედიკამენტიდან 12 მას შეინარჩუნა სრული პოტენციალი მინიმუმ 336 თვის განმავლობაში, ხოლო აქედან 8 მინიმუმ 480 თვის განმავლობაში. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ნიმუშებისთვის იდეალური შენახვის პირობების დადასტურების უნარობაა, ჩვენი შედეგები მხარს უჭერს მრავალი წამლის ვადის გასვლის ვადის ფართოდ გაფართოების ეფექტურობას, რომლის ეფექტურობა აჩვენა SLAP-ით უფრო კონტროლირებადი გზით. მათი ეტიკეტირებული პოტენციალის 90%-ზე ნაკლები ნაპოვნი 3 პრეპარატი იყო ამფეტამინი და ასპირინი ორივე ნიმუშში ტესტირებულ და ფენაცეტინში 2 ნიმუშიდან 1.
ასპირინი ცნობილია, რომ ინვიტრო დეგრადირდება, მაგრამ ამფეტამინის შესახებ არ არსებობს ასეთი გამოქვეყნებული მონაცემები. ფენაცეტინისთვის ორი ნიმუშს შორის გამოჯანმრთელების განსხვავება შეიძლება გამოწვეული იყოს კონტეინერების შეფრთვაში ან შენახვის განსხვავებებით. ასპირინის გარდა, ფიორინალში ბუტალბიტალი, ასპირინი, კოფეინი და კოდეინის ფოსფატი ყველა პრეპარატს ჰქონდა ეტიკეტირებული კონცენტრაციების თითქმის 100%, ხოლო კოდემპირალური ნომერი 3 ფენაცეტინი კოდეინის ფოსფატით იყო 95%-ზე ნაკლები. იმის გამო, რომ კოდემპირალურ ნომერზე გაზომილი კოდეინი ასევე უფრო დაბალია, ვიდრე ფიორინალის 90% წინააღმდეგ 99%, ეს მიგვითითებს იმაზე, რომ კოდემპირალის შეფუთვა ნაკლებად ხელუხლებელი იყო, რაც ტენიანობის შეღწევას საშუალებას აძლევს, რაც ხელს შეუწყობს ჰიდროლის. იმის გამო, რომ ფენაცეტინს აქვს ამიდის ფუნქციური ჯგუფი, ის უფრო მიდრეკილია ამ ტიპის დეგრადაციისკენ, ვიდრე კოდეინი. ჩვენს ნიმუშებში 3 პრეპარატი მოულოდნელად იქნა ნაპოვნი, ეტიკეტირებული თანხებისას 10%-ზე მეტი. ზოგიერთი ნიმუში შეიძლება წარმოიქმნა 1963 წლამდე, როდესაც შეიქმნა FDA ძლიერ რეგულირებული ხარისხის კონტროლის ზომები. ამასთან, ყველა ჩვენი ნიმუშის ზუსტი დათარიღება შეუძლებელი იყო. მონაცვლეობით, ეს წამლები შეიძლება წარმოიდგინონ მწარმოებლის მიერ დაუსაბუთებელი ლოტებიდან, ან ამ კვლევაში გამოყენებულ ანალიტიკურ მეთოდებს შორის იზუსტე, ვიდრე გამოყენებულ 10 წლეულების წინ. შეიძლება ეჭქვეშ დააყენა. ჩვენი კვლევის ყველაზე მნიშვნელოვანი გავლენა გულისხმობს ხარჯების პოტენციურ დაზოგვას, რომელიც გამოწვეულია პროდუქტის გრძელი ვადის გასვლის შედეგად. თითოეული დოლარი დახარჯა SLAB-ზე, რომ უფრო მეტ ხანს აჩვენოს, ვიდრე ეტიკეტირებული ნარკოტიკების სტაბილურობა იწვევს 13-დან 94 დოლარამდე დაზოგულ ხარჯებზე. იმის გათვალისწინებით, რომ ამჟამად ამერიკელები ყოველწლიურად 300 მილიარდ დოლარზე მეტს ხარჯავენ მედიკამენტებზე, წამლის ვადის გასვლის ვადებმა შეიძლება გამოიწვიოს უზარმაზარი ჯანდაცვის ხარჯების დაზოგვა. დასკვნის სახით, ეს კვლევა იძლევა დამატებით მტკიცებულებებს, რომ მრავალი რეცეპტის ფარმაცევტული ნივთიერება ინარჩუნებს სულ ენერგიასა წლეულების განმავლობაში, მათი მწარმოებლის ვადის გასვლის თარიღების მიღმა. პოტენციური ხარჯების გათვალისწინებით, ჩვენ ვთავაზობთ, რომ გადახედონ ნარკოტიკების ამოწურვის მიმდინარე პრაქტიკას.